ეს SkyWay სიმეთიანი ეკოლოგიური ტექნოლოგიის შესახებ. ეკოლოგიური ტექნოლოგია, სიმეთიანი ეკოლოგიური ტექნოლოგია, რომ აუცილებლობას წარმოადგენდა უკვე დღევანდელი მსოფლიოსთვის, ეს ჯერ კიდევ, ამისი კოდი ჯერ კიდევ იყო ჩატებული 100-ზე მეტი ხნის წინ, როდესაც ერთმა ფანატმა მხატვარმა, რომელსაც დიდი ფანტაზიის უნარი ჰქონდა, მან წარმოიდგინა, რომ დადგებოდა დრო, როდესაც მთელი მსოფლიო გადაიჭედებოდა თანამედროვე ტრანსპორტით, იმ დროისათვის შესაფერისი ტრანსპორტით, და ადამიანს აღარ დაეთკომებოდა დედამიწაზე, ის გადაინაცვლებდა ცისკსებზე. აი, ნახეთ, აი ამ ერთ შესანიშნავ სურათში, ნახატში, როგორ არის ნაჩვენები მაღლა ცისკსებზე მოლოდოსი არული ტრანსპორტი. ასევე ნაჩვენებია, თუ როგორი გადაჭედილია ინდროინდელი ტრანსპორტი, როგორი საფრთხეს შემცველია ერთმანეთს ეჯახებიან ტრანსპორტები, და არის ისეთი სიტუაცია, რომ ადამიანს მართლა პირველ დონეზე დედამიწაზე უჭერს უკვე გადაადგილება. ეს ასეც არის ჩემო მეგობრებო დღეს. იწინასწარმეტ ყოველს, რომ 200 წლის შემდეგ დადგებოდა ეს დრო, ეს დღე, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თავრო დამხვევის სისწრაფით ვითარდება ტექნოლოგია. თუ ადრე 100-ული და 1000-ული წლები უნდოდა რაიმე ახალ სიახლეზე გადასვლას, დღეს უკვე აჩქარდა მთელი ტექნიკურ-ეკონომიკური რევოლუცია და ყველაფერი სწრაფად, თავბრუ დამხვევის სისწრაფით, თვალის დახამხანებაში ხდება. ამიტომაც დღეს ჩვენ მივედით აი ასეთ მდგომარეობამდე, როდესაც გადაჭედილია მაგისტრალები, ქალაქის ქუჩები, დასახლებები, არის ადგილები, სადაც ისეთი დიდი რაოდენობითაა ტრანსპორტი, რომ უბრალოდ მოძრაობა შეუძლებელია მათ, მაგრამ არის ადგილები, სადაც საერთოდ არ მოძრაობს ეს ტრანსპორტი. რაღაც დილემასავით შეიქმნა დღევანდელი სიტუაციები ტრანსპორტთან დაკავშირებით. და არის კიდეც დილემა, იმიტომ რომ პირველი დონის ტრანსპორტს უკვე გაუჩნდა სერიოზული პრობლემები, თუნდაც გადატვირთული გზები და მაგისტრალები, უსაფრთხოების არარსებობა, რაც მთავარია, გარემოს დაბინძურება. ეს გარემოს დაბინძურება ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემაა თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტისა. ამასთან ერთად დიდი ენერგეტიკული ხარჯები, რადგან ჩვენ ვიცით, რომ პირველი დონის ტრანსპორტი, ყველა სახის ტრანსპორტი მოითხოვს და მუშაობს საწვავზე, რომელიც მოიპოვება დედამიწის წიაქიდან. ხდება დედამიწის ეს დაზიანება, მოპოვება ამ საწვავის შემდეგ ავტომანქანებსა და სხვა ნებისმიერ ტრანსპორტში. მათი გამოყენების შედეგად ხდება ეკოლოგიის და გარემოს დაბინძურება, გამონაბოლქვის ქვისგან, მავნე გაზებისგან, მომწამლელი ნივთიერებებისგან. და თუ ადრე წარმოვიდგინეთ, აი ასეთი სლაიდი, თუ ადრე იყო სიტუაციები, რომ აი ასე აბინძურებდა გარემოს, ასე ვიზუალურად ჩანდა აი ამ ტრანსპორტის, კინეზის ტრანსპორტისგან შექმნილი დაზიანება გარემოში, დღეს მართალია ასეთი ვიზუალური სახე არ აქვს გამონაბოლქვს, მაგრამ არანაკლებ მომწამლელი და არანაკლებ დამაზიანებელია გარემოსთვის დღევანდელი ავტომანქანის და დღევანდელი ტრანსპორტის გამონაბოლქვი. იმიტომ რომ მთელი მსოფლიოს ავტომანქანების 91% რაღა დარჩა, ხო, 8-9% დარჩენილი, რომელიც არ მოიხმარს საწოლს. 91% ტრანსპორტის არ მოიხმარს საწოლს და მუშაობს საწოლზე. ეს არის ნახშირი, გაზი, ნავთობი და ატომი, რომელიც დამაზიანებელია დედამიწისთვის და რომელიც მოსახლეობისთვის და გარემოსთვის და ეკოლოგიისთვის, რომელიც არის ძალიან დიდი
თქვენ წარმოიდგინეთ, რომ დიდი ხანი ამ ცდილობდა ადამიანები, რომ აეყვანა ეს ტრანსპორტი, პირველი დონის ტრანსპორტი, მეორე დონეს. იყო ასეთი სიტუაციები, რომ აკეთეს, შექმნეს ტრანსპორტი, თუნდაც საბაგირო გზა, რომელიც ბაგირის მოჭიდებით გადაადგილდება. გერმანიაში დაკიდებული ტრანსპორტი, ჩინეთში მეორე დონეზე აყვანილი ტრანსპორტი. ამ მსგავსი ტრანსპორტები ყოველთვის ხოლოდ გამოსახავდა რა პრობლემის გადაჭრას, რომ ის აიყვანებოდა მეორე დონეზე. ანუ შესაძლებელი იყო მას გაელო ისეთ ადგილებში, წყალზე, ხეობაზე, ასეთ ადგილებში, მაგრამ მთავარი ის იყო, რომ არ იყო ყველა მაჩვენებელი ნორმაში მოყვანილი. ანუ კიდევ იყო დიდი მატერიალური დანახარჯები, გზების აგება, სამოძრაო გზების აგება, მატერიალური მასალები, დანახარჯები, ყოველთვის იყო დიდი და აი ასეთ ტრანსპორტთან რა თქმა უნდა ვერ ყოლა დიდი განვითარება და მთელი მსოფლიოს მოცვა და დღეს ისევ და ისევ პირველ დონეზე გადაადგილდება უფრო მეტი რაოდენობის, რა თქმა უნდა, დიდი წილი ტრანსპორტისა, რომელიც აქამდე ტექნოლოგიურად პირველ დონეზე გადაადგილდებოდა და მუშაობდა. აი ახლა ზუსტად ამ პერიოდში და ცოტა უფრო ადრეც, როდესაც უკვე შეიქმნა აი ასეთი ძალიან დიდი პრობლემები ტრანსპორტსა და ეკოლოგიაში, მატერიალური დანახარჯების სიძიფეში, როგორც თქვით, აი ამ პრობლემებში, როდესაც უკვე ძალიან ხელშესახები გახდა ეს პრობლემები და ადამიანები დააფიქრა ამ პრობლემებმა, შემოვიდა ახალი სახეობა ტრანსპორტის. ეს არის სიმებიანი ეკოლოგიური ტრანსპორტი, ეკოლოგიური ტრანსპორტი, რომელიც უკვე დიდი ხნის განმავლობაში კეთდებოდა, ვითარდებოდა. მისმა შემქმნელმა ბატონმა ანატოლი იუნიცკიმ 40 წელიწადზე მეტი იმუშავა აი ამ ტრანსპორტის შექმნაზე. და როდესაც ყველაფერი გაითვალა, როდესაც ყველა სიტუაცია გაითვალეს, ენა როდესაც ყველა კლიმატისთვის შესაბამისობაში მოიყვანა ეს ტრანსპორტი, კიდეც დაარსა კომპანია, რომლის ინვესტორებიც დღეს ჩვენ ვართ. მე SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის ინვესტორი ვარ 2018 წლიდან და ძალიან დიდი სიხარულით და დიდი ენთუზიაზმით ვეჭდება იმ საქმეს, რომ განვავითარო აი ეს ტრანსპორტი. რითიც შემიძლია ხელი შეუწყო, ვიყო მისი მომხრე, ვიყო მისი ინვესტორი, მის შესახებ ინფორმაციის გავრცელება შეძლო ადამიანებში, მისცე ინფორმაცია ადამიანებს და მერე თვითონ გადაწყვეტავენ ისინი, მოვლენ ამ ტექნოლოგიაში თუ არ მოვლენ. რა თქმა უნდა, დიდი ნაწილი, უმრავლესობა თითქმის, ვისაც მე აი ამ ტრანსპორტის შესახებ ვესაუბრები, ყოველთვის თითქმის მართლაც, თითქმის უმრავლესობას 100% ალბათ ვერა, 100% ალბათ არასოდეს არაფერი ასრულდება, მაგრამ აი აქ უდიდეს ნაწილს მოსწონს ეს ტექნოლოგია, უდიდესი ნაწილი ინტერესდება მისით, აკეთებს ინვესტიციას ამ ტექნოლოგიაში, ხდება მხარდაჭერი აი ამ ეკოლოგიური ინოვაციური ტექნოლოგიის და თვითონაც იწყებს აი ამ კუთხით მუშაობას. თუმცა არიან ადამიანები SkyWay community-ში, რომელიც მხოლოდ არიან ინვესტორები, აკეთებენ ინვესტიციას, არ აქვს მნიშვნელობა დიდს თუ მცირეს, აკეთებენ ზოგჯერ მრავალჯერად ინვესტიციებსაც, მაგრამ არიან მხოლოდ ინვესტორები. სადღაცაც 20% მუშაობს აი ამ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებაში და ეს ადამიანები არიან ისინი, ვინც მოხჩაუხრელად რომ იყვიან, ავითარებენ აი ამ ტექნოლოგიას, მის დამაარსებელს, მის გენერალურ კონსტრუქტორთან, ბატონ ანატოლი იუნიცკისთან ერთად. არის ასეთი
ბატონი ანატოლი იონიცკის ეკუთვნის ასეთი ფრაზა: ჩვენ ვქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ დარგს, რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოუვარდება საავიაციო, სარკინიგზო და ავტოსაქსელო ფარგებს. ბატონი ანატოლი იონიცკი უაღრესად კეთილშობილი და უაღრესად არის თავდაბალი ადამიანი და თუ დაუკვირდებით აი ამ ჩვენ სატრანსპორტო ტექნოლოგიას, ინოვაციურ ეკოლოგიურ ტექნოლოგიას და გავიაზრებთ მის შესაძლებლობებს, ჩავწდებით მის არს, მიხვდებით, რომ ეს არ ჩამოუვარდება კი არა ძალიან ბევრ დარგში, ბევრ სიტუაციაში, ბევრ მაჩვენებელში, კიდეც აჭარბებს აი ამ საავიაციო სარკინიგზო და ავტოსაქსელო ფარგების ტრანსპორტს, იმდენად დახვეწილი, იმდენად კარგი და იმდენად ადამიანზე მორგებული ტექნოლოგია ეს SkyWay-ის ტექნოლოგია. აი თუნდაც ასეთი ორი სლაიდი აიღოთ მაგალითად. ნახეთ, ეს არის ტრანსპორტი, რომელიც გადაადგილდება მართალია მეორე დონეზე, მაგრამ ნახეთ რა მხელა ბურჯების მშენებლობა ამისთვის საჭირო, რა დიდი მატერიალური ხარჯებია აქ საჭირო, რომ ტრანსპორტმა გაიაროს და ავიდეს მეორე დონეზე. ახლა შევხედოთ ჩვენ SkyWay-ის ტრანსპორტს, როგორც ნახეთ, რა ნატიფი, როგორი ვიზუალურად ლამაზი და როგორი დახვეწილი ტექნოლოგია SkyWay-ის ტექნოლოგია, რომელსაც არ შეხვდება იმდენი მატერიალური განახარჯები, იმდენი მასალები, იმდენი ხარჯები, რომელიც სხვა ნებისმიერ ტექნოლოგიას ჭირდება დღეს პირველი დონის და თუნდაც მეორე დონის ტრანსპორტისთვის. აი ეს არის SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია. ეს ტრანსპორტი რეალურად არსებობს მარინა გორკაში ბელორუსიაში, სადაც არის შექმნილი ეკოტექნოპარკი, ზუსტად იმიტომ, რომ აქ გაეკეთებინათ ნებისმიერი ტრანსპორტისთვის ქსები, გაელო აქ სხვადასხვა სახეობის SkyWay-ის ტრანსპორტს, მიიღო სერტიფიკატები, გამოცდილიყო ყველანაირ დატვირთვაზე და ქონოდა ლიცენზია მიღებული, რათა მერე შემდეგ ნებისმიერ ქვეყანაში შესაძლებელი ყოფილიყო მისი დანერგვა და აშენება. მაინც რა პრინციპზე მუშაობს და რა პრინციპზე აიგება SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის ქსები და როგორ მოძრაობს აქ ტრანსპორტი. ნახეთ, მეგობრებო, როდესაც აწარწელიდან დეწერტილში უნდა გაიაროს ნებისმიერმა ტრანსპორტმა, პირველი დონესთან დაუშვოთ ჯერჯერობით, ხო? აუცილებელია, რომ მოსწორდეს რაღაც ერთ დონეზე, აი ეს ა-დან ბ-მდე გამავალი გზა, ხო? ანუ უნდა ამოიშოს ღრმული, სადაც ღრმულია, მოიჭრას ფერდობი და თისნაირი მონაკვეთები, განადგურდეს აქ არსებული ნებისმიერი ფლორა და ფაუნა, აქ ხომ ეკოსისტემებია შექმნილი და აქ ხომ ცოცხალი ორგანიზმები ცხოვრობენ, აი ისინი უნდა განადგურდეს, ერთ დონეზე უნდა მოსწორდეს აქ მიწა, დაიფაროს შემდეგ ან ბეტონით, ან ასფალტით, ან რკინიგზის რელსებით, ხო? და ასე გაიაროს ტრანსპორტმა. რა ხდება SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის დროს? ძალიან მარტივია მშენებლობა. ყველაფერი გენიალური, მეგობრებო, არის მარტივი. აი ნახეთ რა ხდება აქ. ა და ბ წერტილებს შორის დგება გარები. მასზე ხდება SkyWay-ის სატრანსპორტო სიმებიანი გზის გადაჭიმვა. ხდება აი ამ მდგარების ჩაანკერება და შემდეგ აქ გაივლის ტრანსპორტი. არის მარტივი, რა თქმა უნდა, შესახედავად სამოძრაოდ, მოსახმარად, ტექნოლოგიურად და მისი გამოყენების მხრივ. რა არის რელსი, მისი, რაზე მოძრაობს SkyWay-ის ტრანსპორტი? ნახეთ, როგორი განლაგება აქვს აქ სიმებს. ეს არის SkyWay-ის სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზის განივი ჭრილი, სადაც მოთავსებული არის სიმები. ესენი არის წინასწარ დაძაბული, წინასწარ დაჭიმული არმატურები, სპეციალური, ანუ სიმები, რასაც აქ სიმები ქვია,
შემდეგ ეს ნაწილი, корпуსის ნაწილი შეიძლება სპეციალური შემავსებლით, რომელიც ძალიან ბევრ და დიდ როლს ასრულებს აი ამ ტრანსპორტის მოძრაობის დროს. ჯერ ერთი ის აფიქსირებს აი ამ სინებს. კედლების აი ამ корпуსის კედლების სიმტკიცეს უწყობს ხელს. აგრეთვე ის ახშობს ხმას, როდესაც მასზე მოძრაობს მატარებელი ან სატრანსპორტო საშუალება და არ არის სპეციფიკური ხმაური, არ ისმის მგზავრები, არ არიან გადახილები ხმაურით, რომელსაც ჩვენ მგზავრობა ისმენ სატრანსპორტო საშუალებაში, როგორც ისეთო კინიქსის ტრანსპორტი, როცა სარგებლოდ მოძრაობს და მონოტონური ხმაური რომ გაწოხებს, ხო და რაღაც მოერად რთულია თითქოს ეს სასმელად. აქ გერის ჩახშობა ხდება ზუსტად აი ასეთი სპეციალური შემასრულებით. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აქ და ძალიან დიდ დატვირთვას იღებს ეს სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზა. მაგრამ ეს ისეთი სიმტკიცის და ისეთი სიძლიერით გამოირჩევა, რომ სამჯერ და მეტჯერ უფრო აღემატება სპეციალური ხიდებზე მოძრაობის დროს, რა დატვირთვასაც იღებენ აი ეს ხიდები ამხელა ტრანსპორტის მოძრაობის დროს, ამდენი პირველი დონის ტრანსპორტის მოძრაობის დროს. ბატონი ანატოლი იუნიცკი 27 წლის ბრძანდებოდა, როდესაც მან დაიწყო აი ამ ტექნოლოგიაზე მუშაობა. დღეს 70-ს გადაცილებულია ეს ადამიანი, ეს დამაარსებელი და ეს გამომგონებელი ასეთი ტექნოლოგიის და ის მაინც ახალგაზრდაც გამოიყურება, იმიტომ რომ მას აქვს მიზანი, ის მიდის მისრაფის იმისკენ, რომ აი ეს თავისი შვილობილი, შვილივით გაზრდილი აი ეს ტექნოლოგია დანერგოს სოფლიოში და მისი სახელით იქნეს უზრუნველყოფილი აი ასეთი კეთილშობილური საქმის გაკეთება, რასაც ეკოლოგიის გარემო პირობების გასუფთავება და ჯანმრთელი გარემოს დანერგვა ქვია. რასაც ქვია ჯანმრთელი გარემოს დანერგვა და ეკოლოგიურად სუფთა გარემოს დანერგვა ქვია მთელ მსოფლიოში. განა ამაზე უკეთესი, ამაზე კარგი მისია რა უნდა იყოს დღეს ადამიანისთვის, გარდა იმისა, რომ იბრძოლო იმისთვის, რომ მთელ მსოფლიოში იყოს სუფთა ჰაერი, ეკოლოგიურად სუფთა გარემო, სუფთა ხილი, სუფთა ბოსტნეული, სუფთა მასლური მოიყვანოს ადამიანმა, იკვებოს სუფთა პროდუქტით, გაიჯანსაღოს თავისი ჯანმრთელობა და გაიხანძიოს სიცოცხლე. გარდა იმისა, ჩვენ რომ ვთქვით, რომ დავახასიათეთ რელსი აი სატრანსპორტო ტექნოლოგიის, აქ არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. ახლა პრობლემებში ჩვენ ვთქვით, რომ თანამედროვე ტრანსპორტს აქვს ის უსაფრთხოება არაა დაცული მასში. ჩვენ ძალიან ხშირად გვინახავს და მომწონები ყოფილვართ ავტოსაგზაო შემთხვევების მეგობრებოდა. ხშირად გვინახავს ასეთი სიტუაციები, რომ ფატალური შედეგი ფართდება. SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგიაში გამორიცხული არის უბრალოდ ასეთი ადამიანისთვის დამანგრეველი, ადამიანის სიცოცხლისთვის დამაზიანებელი შემთხვევები, იმიტომ რომ აი ამ ტრანსპორტს, SkyWay ტრანსპორტს აქვს ადამიანური ტვინი, მასში ჩადებული ის სენსორებზე მუშაობს, მას მემანქანი არ ყავს, სენსორები ადგენს წინააღმდეგობას, თუ რა წინააღმდეგობა ხდება გზაზე და ის ავტომატურად ჩერდება, ის ავტომატურად იწყებს მუშაობას, როდესაც კი წინააღმდეგობა უკვე აღარ ეხობება გზაზე. აი ამიტომ ეს ტრანსპორტი არის უსაფრთხო ადამიანისთვის და მისი გზაურობა არანაირ ავარიებთან არ არის წარმოდგენილი. აი ეს არის ავტოსატრანსპორტო შემთხვევებისგან განსხვავებით SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას აქვს დამცავი
რელსებიდან გადასვლისგან დამცავი სისტემები დამონტაჟებული. Мод раси страфитец არ უნდა მოძრაობდეს SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგია, SkyWay ტრანსპორტი მას იცავს რელსებიდან გადავარდნისგან იცავს არის ორივე მხარეს ყვითელ წრეში მოთავსებული რელსებიდან გადაცდენის საშუალებები, სპეციალური მოწყობილობა, რომელიც იცავს მას. Да ту ის რელსიდან არ გადავარდება, ის არც არის საფრთხეს არ წარმოადგენს ავტომობილისთვის. ჩვენ მეტყვი ვახსენე რომ ბელორუსიაში მინსკის მახლობლად არის ეკოტექნოპარკი, სადაც ძალიან დიდი სამუშაოები ჩატარდა 2014 წლიდან. მას შემდეგ რაც კომპანია ჩამოყალიბდა, რაც აი აქ ეკოტექნოპარკი შეიქმნა, სადაც განლაგდა ყველა იმ სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზა, რაც კი დღეს არსებობს. 11 სახის ტრანსპორტია შექმნილი დღეს SkyWay-ში. მათგან 7 არის სამგზავრო, 3 არის სამსახიობის არის სატურისტო. აქ არის 5 სახის ავტო, 5 სახის გზა განლაგებული და სადაც მოძრაობს ტრანსპორტი. აი აქ ყოველწლიურად იმართებოდა ხოლმე ეკოფესტივალები, როდესაც ადამიანები სხვადასხვა პროექტებიდან 10000-ზე მეტი ადამიანი ჩამოდიოდა აქ, ათვალიერებდა ამ ტექნოლოგიას მთელი დღის განმავლობაში. ძალიან საინტერესო დაკავებდა დროს, აქ არის მუზეუმები, აქ არის ყველაფერი ინფორმაცია წარმოდგენილი SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგიის სახეობების მიხედვით და საერთოდ მისი განვითარების შესახებ. აქ შეეძლო დამშტარებო ადამიანს ნებისმიერ ამ სამგზავრო ტრანსპორტში გაესეიხნა, თვითონ ენახა, თვითონ გამოეცადა ის ვიზუალი და ის კომფორტი, რაც გააჩნია ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას და ამის გამო ადამიანები ძალიან კმაყოფილებით ოპნენ ეკოტექნოპარკს. გარდა იმისა, რომ მინსკში არის ეკოტექნოპარკი შექმნილი, აქ აქვს ადამიანებს შესაძლებლობა აქვს რომ ნახონ ეს ტექნოლოგია, თავიანთი თვალით გაიზრდნენ. მას შემდეგ მოუყვნენ ადამიანებს თავიანთი შთაბეჭდილებების შესახებ. გარდა ამისა, ასეთივე სახეობის და კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობის, კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობის შეიქმნა რეალურ სივრცეში არაბების გაერთიანებულ ემირატებში, კერძოდ შარშასა და დუბაიში. აქ აშენდა SkyWay-ის ინოვაციური ცენტრი, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი ავანპოსტი ეკოლოგიური ტრანსპორტის განვითარებისთვის, განამარტო ახლო აღმოსავლეთში, არა მთელ მსოფლიოშიც. აი აქ ძალიან საინტერესო სლაიდები მაქვს მოყვანილი მე, რომელიც უშუალოდ აქ მშენებლობებს ასახავს. ნახეთ, ცოტა ინტერნეტი არ მიწყობს ხელ და შეიძლება სწრაფად არ იკვირთება, არ ხდება აჯობა, მაგრამ შესაძლებლობის ფარგლებში შემეცდები რომ გაჩვენოთ ეს სლაიდები. აი ნახეთ, ეს რეალური ფოტოა მეგობრებო, ეს შარჟასა და დუბაიში მშენებარე ტრანსპორტის რეალური ფოტოებია. და აი ასეთი სახეობის ტრანსპორტი მართლა თვალის მომჭრელი სილამაზის ტრანსპორტია. ყველას ყურადღებას იპყრობს და ყველას აინტერესებს. გარდა იმისა, რომ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის შემქმნელი და დამაარსებელი ბატონი ანატოლი იუნიცკი მუშაობს აი ასეთ გენიალურ სატრანსპორტო საშუალების დანერგვაზე ფონდს ოფლიოში, ამის გარდა მას აქვს ძალიან დიდი მისია და დიდი გეზი აღებული კიდე სხვა კუთხითაც. ნახეთ რა ხდება მეგობრებო. გარდა SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიისა, ბატონი ანატოლი იუნესკო მუშაობს სხვა გლობალურ პროექტებზეც. უდიდესი ინოვაცია იქნება ზუსტად ეკოსახლების მშენებლობა, ნაყოფიერი გრუნტების შექმნა, გამოყენება. და რაც მთავარია, ყველაზე მთავარი, ეს არის ხაზოვანი ქალაქების განლაგება. ეს არის, აი მაგალითად, ეს არის ეკოსახლები და ეკოგრუნტების შექმნის პროექტი. აგერ როგორ ჩვენ გვაქვს შემდეგში, ეს არის
ხაზოვანი ქალაქების შექმნა. წარმოიდგინეთ, ასეთი მდგომარეობა ძველად ადრეულ წლებში, წინა საუკუნეებში და წინა ათასწლეულებში ადამიანები სახლდებოდნენ დასახლებულ პუნქტებს და ქალაქებს ქმნიდნენ მდინარეების გასწვრივ ხოლმე თანხები. აი, ხაზოვანი ქალაქები არის იდეა იმისი, რომ სადაც SkyWay-ის ტრანსპორტი გაივლის, მის გაყოლებით შეიქმნას დასახლებული ზონები, ხაზოვანი ქალაქები. და რატომ ეს, რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი, რომ SkyWay-ის ტრანსპორტს გაყვეს ასეთი დასახლების პუნქტები? იმიტომ, რომ აქ მოძრავ ტრანსპორტს არ ექნება გამონაბოლქვი. ის იქნება ეკოლოგიურად სუფთა. ჰაერი და გარემო, წყალი, მიწა იქნება ეკოლოგიურად სუფთა. აქ მოყვანილი ნებისმიერი ბოსტნეული ხილი თუ მარცვლეული საკვები პროდუქტები იქნებიან სუფთა, ეკოლოგიური და ადამიანისთვის ჯანმრთელობისთვის არ იქნებიან ზიანის მომტები. ეს არის იდეა ზუსტად ხაზოვანი ქალაქების მშენებლობისა. აქ ივლის უსწრაფესი SkyWay-ის ტრანსპორტი, რომელიც წამებში, წუთებში დააკავშირებს ადამიანებს და გადაადგილდებიან ადამიანები თავიან სასურველ მიმართულებით, რასაც დღეს საღაცები და დღეები უნდება. აი, ესა თანამედროვე სიტუაციები, თანამედროვე მდგომარეობა აჩქარდა, მეგობრებო. ის ძველ სიჩქარეებს ვეღარ იტევს, როდესაც შეეძლო ადამიანს ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში თავშოთ 500 კილომეტრის დაშორებულ ქალაქში ორი დღე და ღამე ემგზავრა. დღეს ეს უკვე დროის დაკარგვად ითვლება. ასეთი მონაკვეთები SkyWay-ის ტრანსპორტისთვის იქნება დასაფარი ალბათ 1 საათზე ნაკლებ დროში. ზუსტად ესაა დრო ყველაზე ძნელი, დროა ყველაზე ძლიერი მაჩვენებელი ადამიანის ცხოვრებისთვის. დრო არის ყველაზე გასაფრთხილებელი. ამიტომ ადამიანები იგონებენ ისეთ საშუალებებს, ისეთ სისტემებს, რომელიც მათ კომფორტსაც შეუქმნის და დროშიც მისაღები იქნება გადაადგილება. სწორედაც SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია იქნება ის ტექნოლოგია, რომელიც აი ასეთ სამყაროს შექმნის, ნახეთ, ეკოსადგურებით, მეორე დონის ტრანსპორტს, ეკოდასახლებებით, ეკოსისტემებით, ეკოლოგიურად სუფთა სისტემებით, ხაზოვანი ქალაქებით. აქ ყველაფერი იქნება ეკოლოგიურად სუფთა. თვითონ სადგურებით, ნახეთ, მრავალსართულიანი სადგურებიც კი არის ეკოლოგიურად სუფთა და ეკომასალებით ნაშენები. და აქ ყველაფერი იცავს ჰაერს, ეკოლოგიას, გარემოს და ადამიანისთვის არის ის ჯანმრთელი და გამოსაყენებლად ბარგისი და სასურველი. ჩვენ ვისაუბრეთ აი ამ ტექნოლოგიებზე, ამ ტექნოლოგიაზე და ვიბედით აი ასეთ დასკვნამდე, რომ ის მაჩვენებლები, ის პრობლემები, რაც ახასიათებს პირველი დონის ტრანსპორტს, სრულიად გამორიცხულია SkyWay-ის ტრანსპორტის სიტუაციაში. ეს არის ინოვაციური, ეკოლოგიური ტრანსპორტი, მიწის ზედა, რომელიც გამორიცხავს ერთმანეთთან ტრანსპორტის დაჯახებას და მითუმეტეს დედამიწაზე გამორიცხავს დედამიწისთან მიწის ფერის დაზიანებას, რადგან აქ არ იქნება საჭირო ძალიან დიდი რაოდენობით გზების მოასფალტება, მობეტონება, რკინიგზის გზების ასაშენებლად, მთებისა და ეკოსისტემების დანგრევა, ქვიშაბების გაყვანა და ასე შემდეგ. ეს იქნება მიწის ზედა ტრანსპორტი, რომელიც შეინარჩუნებს დედამიწას და მის ეკოლოგიურ სისტემებს. ეს იქნება ძალიან სწრაფი, ჩქაროსნული ტრანსპორტი, იქნება უსაფრთხო, იქნება ეკონომიური, იმიტომ რომ ის იმუშავებს არა საწონზე, არამედ აკუმულირებად სისტემებზე, რომელიც ის ენერგიისგან წარმოქმნის ენერგიას, ისგან წარმოქმნის ენერგიას, ელექტროენერგიას და აი ამ ელექტროენერგიით გადაადგილდება. SkyWay-ის ტრანსპორტი იქნება ადვილად ინტეგრირებადი, იმიტომ რომ მას შეუძლია გაიაროს ნებისმიერ ლანდშაფტზე. ის შეიძლება აშენდეს ძალიან ცხელი ქვეყნებიდან იქამდე, სადაც
უკვე მარადყინულოვანი ზამთარი და მარადყინულოვანი კლიმატია. ანუ ყველა კლიმატს მორგებული იქნება, ეკოლოგიურად სუფთა იქნება და ეს იქნება ადამიანისთვის ძალიან საზოგადოებრივი და ძალიან ვიზუალურად კარგი, კომფორტული და ადვილად მოსახმარებელი ტრანსპორტი. და რა თქმა უნდა, ეს იქნება იადი ყველა სხვა ტრანსპორტთან შედარებით. რადგან SkyWay-ის ტრანსპორტს ყოველდღიურად არ სჭირდება საწოვის შევსება. რადგან SkyWay-ის ტრანსპორტი ასაშენებლად არის უფრო მარტივი და თითქმის 10-ჯერ, 12-ჯერ იაფია მისი 1 კილომეტრის აშენება ნებისმიერ სხვა სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზებთან შედარებით. აი, ყველაფრისგან წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ გვაქვს იაფად აშენებული ტრანსპორტი, იაფად მოსახმარი ტრანსპორტი, ანუ მისი ექსპლუატაციაც იქნება იაფი და ადვილად ხდება. ზუსტად აი ამ სლაიდს, რასაც მე ახლა ვაპარაკობ, აი ეს სლაიდი პასუხობს ზუსტად ამას. უყურეთ, აქ ძალიან კარგად არის ახსნილი რამდენიმე სახის მაჩვენებელი, რაც SkyWay-ის ტექნოლოგიას განასხვავებს ყველა სხვა ტექნოლოგიისგან. ანუ განასხვავებს იმდენად, რამდენადაც SkyWay-ის ტრანსპორტს აქვს უკეთესი და უპირატესი მაჩვენებელი სხვა ტრანსპორტებთან შედარებით. აქ ძალიან ბევრი ტრანსპორტის დიაგრამაა მოყვანილი, ესენი არის დამშვათ მატარებელი, ავტომობილები, მაგნიტური რელსებზე მოძრავი ტრანსპორტი, თვითმფრინავიც არის აქ ჩვენები, მეტროს მატარებელი. ერთი სიტყვით, მრავალნაირი ტრანსპორტი აქ ჩვენები და ჩვენებია დიაგრამები. აი, თუნდაც პირველი დიაგრამა არის ეს კაპიტალური ხარჯები. ხო, კაპიტალურ ხარჯებში ნახეთ, წვანე არის, წვანე შეფერილობის არის SkyWay-ის ტრანსპორტის დიაგრამა. ყველაზე დაბალი დიაგრამა მას აქვს. ხო, ამიტომ ყველაზე ნაკლები კაპიტალური დანახარჯები აქვს. გადავიდეთ შემდეგ მოხმარების, ანუ ექსპლუატაციის ხარჯებზე. ექსპლუატაციის ხარჯებშიც ხედავთ რამხელა განსხვავებაა სხვა ტრანსპორტთან შედარებით. ლურჯი ფერი ნაჩვენებია ყველა სხვა პირველი დონის ტრანსპორტის მოხმარების, ანუ მისი ექსპლუატაციის ხარჯები. გვაქვს შემდეგ ჩვენ ენერგეტიკული დანახარჯები, შემდეგი დიაგრამები. ენერგეტიკულ დანახარჯებში ხომ ყველა სჯობია, თუნდაც იმიტომ აქ ორი აზრი არ არსებობს, იმიტომ რომ არანაირი ენერგეტიკული დანახარჯი მას არ სჭირდება, მას ერთხელ ხდება მასში ჩამონტაჟი აქ, სადაც საჭიროა ეს აკუმულირებადი სისტემა და შემდეგ მზის ენერგიიდან ხდება აი აქ ელექტროენერგიის წარმოქმნა. და SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგიის მოხმარებას აქვს 100-წლიანი გარანტია. თუ სხვა ყველა პირველი დონის ტრანსპორტს 10-12 წელიწადში, ან 15 წელიწადში სჭირდება ერთხელ მთლიანი გზების შეცვლა, არამარტო კაპიტალური რემონტი, არამედ თითქოს მთლიანი გზების კაპიტალურად შეცვლა, SkyWay-ის ტრანსპორტისთვის ეს უბრალოდ იმდენად კარგი მაჩვენებელია, რომ ამაზე აღარც დაუხს არავინ და ეს არის 100 წელიწადში ერთხელ სრულდება მას კაპიტალური შეკეთება მის გზებს. წარმოგიდგენიათ, ერთი საუკუნე შეიძლება იმუშაოს SkyWay-ის ტრანსპორტმა და მასაც დასჭირდეს ის შეკეთების სამუშაოები, რასაც სჭირდება სხვა ტრანსპორტის გზას 12-15 წელიწადში. გადავიდეთ შემდეგ დიაგრამაზე. ეს არის ეკოლოგიის დაბინძურება. ეკოლოგიის დაბინძურების მხრივ უკეთეს მაჩვენებელში ბაზალი ნამდვილად არ ახავს SkyWay-ის ტრანსპორტს, იმიტომ რომ ხედავთ, მას არ აქვს გამონაბოლქვი იდეაში და შესრულებაში. ჩვენ ხედავთ, რომ მას არ აქვს გამონაბოლქვი, რადგან არ მოიხმარს საწოლს, არ აქვს მავნე გაზები, არ აფსელებს მავნე გაზებს და მავნე ნივთიერებებს გარემოში და ის ეკოლოგიური. ამიტომაც ქვია მას ინოვაციური და ეკოლოგიური სატრანსპორტო ტექნოლოგია. შემდეგ გვაქვს ჩვენ ასეთი დიაგრამა უსაფრთხოების მაჩვენებელი, ანუ ავტოსატრანსპორტო უარყოფითი მაჩვენებელი, ხო, შეჯახებები, ავტოავარიები და ასეთი. და თითქმის ნულამდეა
აყვანელი SkyWay-ის ტრანსპორტის ხრი უსაფრთხოების პროსტორად საფრთხის მაჩვენებელი. თითქმის 100%-ამდე აყვანი უსაფრთხოების მაჩვენებელი SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიაში. ახლა შევხედოთ ყველაზე მაღალ წვანე დიაგრამას რა არის ეს მეგობრებო, ეს არის გამტარონარიანობა, მგზავრთა გამტარონარიანობა, წვირთ ზიდების გამტარონარიანობა. ყველაზე სწრაფად გადაადგილდება SkyWay-ის ტრანსპორტი, ყველაზე უსაფრთხოდ და ყველაზე დიდი გამტარონარიანობა მას ახასიათებს დროის ერთეულ მონაკვეთში. დროის ერთეულ მონაკვეთში ის ყველაზე მეტ ადამიანს გადააყვანს, ამგზავრებს და ყველაზე დიდი რაოდენობის ტვირთებს გადაზიდას. სწორედ აი ასეთი მაჩვენებლების მხრივ, რაც მე ახლა აქ გამარჯვდა SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის ამდენი 83-ზე პატენტის მოპოვება თითქმის ყველა უდიდეს ქვეყანა ამერიკის შეერთებული შტატებიდან შეიძლება გადავავლოთ 83 პატენტი აქვს უკვე მიღებული ყველა ქვეყანაში აი SkyWay-ის ტექნოლოგიას და მას შეუძლია წარმატებით აშენდეს აი ეს ტექნოლოგია და დაინერგოს. და რა თქმა უნდა, ადამიანს, ერთ ადამიანს, ანატოლი იუნიცკის, იმდენი დამხმარე და იმდენი მომხრე, SkyWay-ის მომხრე უდგას გვერდით, შექმნილია სპეციალური საწარმო, სადაც შენდება, სადაც ხდება აი სატრანსპორტო ერთეულების აგება, სადაც მუშაობენ მაღალი კვალიფიკაციის ინჟინერები და ტექნოლოგები. როგორც აღნიშნეთ, ამ 11 სახეობის ტრანსპორტია შექმნილი. ისინი ყველა მისადგებელია სათანადო კლიმატს, რომ იყოს დაცული ადამიანის უსაფრთხოება და ტრანსპორტის უსაფრთხოება ნებისმიერ კლიმატში. და ამიტომ აი აქ 1000-ობით ადამიანი, 1000-ზე მეტი ადამიანი ემსახურება ამ კეთილშობილურ საქმეს. ხდება ახალი და ახალი კადრების გადამზადება. არის იდეაში და ხდება მოლაპარაკებები იმასთან დაკავშირებით, რომ უნივერსიტეტებში და სპეციალურ ასეთ სპეციფიკურ ტექნოლოგიურ სასწავლებლებში იყოს დაშვებული აი ეს SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის შესწავლის მიზნით, აი ასეთი საშუალებები, სპეციალური ფაკულტეტები უნდა გაიხსნას და არის ასეთი სიტუაციები და ასეთი მოლაპარაკებები მიმდინარეობს უნივერსიტეტებთან, რომ შესწავლილი იქნეს მაღალ დონეზე ეს საქმე და მაღალმა კვალიფიციურმა ადამიანებმა აწარმოონ ნებისმიერ ქვეყანაში აი ამ გზების მშენებლობა და სწორედ ეს ქმნის იმ პირობას, რომ SkyWay-ის ტრანსპორტი უკვე წარმატებით ინარჩუნებს რამდენიმე ქვეყანაში. ჩვენ აღნიშნეთ წეგან არაბეთის გაერთიანებული ემირატები, მაგრამ მას გარდა წელს უკვე 2021 წელს კიდევ 3-4 პროექტი დაემატა შენებლობები, რომელიც წარმატებით განხორციელდება და რომელიც დასაწყისი იქნება კიდევ უფრო მეტად აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების და გამარჯვების. და დღეს სატრანსპორტო ტექნოლოგია SkyWay-ის ინოვაციური ეკოლოგიური სატრანსპორტო ტექნოლოგია ბაზარზე გასასვლელად მზადდება. დღეს ამას მე ვლაპარაკობ გადატანითი მნიშვნელობით, რადგან დღეს ვართ უკვე მე-14 ეტაპის დასასრულს. როგორც ბევრჯერ გვითქვა შენს ჩვენს ტექნოლოგიურ აი ასეთ პრეზენტაციებში, 2014 წლიდან SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარება დაიწყო 15 ეტაპად. 2014 წლიდან მე-15 ეტაპის ჩათვლით უნდა განვითარებულიყო SkyWay-ის ტექნოლოგია, რომ მომზადებულიყო ბაზა SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის და თვითონ ამ კომპანიის ბაზარზე გასასვლელად. დღეს ჩვენ ვართ მე-14 ეტაპზე და ეს მე-14 ეტაპის მიწურულია დღეს, მეგობრებო, და როდესაც მე-14 ეტაპი დამთავრდება და მე-15 ეტაპზე გადავალთ, დაიწყება აი გარდამტეხი, ნამდვილად გარდამტეხი პერიოდი SkyWay-ის სატრანსპორტო ეკოლოგიური ტექნოლოგიის განვითარებისთვის. ეს ერთი ეტაპიც გაივლის უმოკლეს დროში
რა თქმა უნდა, ჩვენი ყველა ინვესტორის დახმარებით, ახალ-ახალი ინვესტორების მოზიდვით, ახალ ქვეყნებში სატრანსპორტო ტექნოლოგიების დანერგვით, კიდევ უფრო მთელი მსოფლიო კიდევ უფრო გაიცნობს აი ამ ტრანსპორტს. ჩატარდება არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში SkyWay-ს ამ ავანპოსტში ჩატარდება ისეთი სიმპოზიუმები, სადაც უმრავლესი ქვეყნების პირველი პირები, მშენებლობის პირველი პირები, საგზაო და სატრანსპორტო ტექნოლოგიების და დარგების პირველი პირები ჩამოვლენ და დადებენ ხელშეკრულებებს და გააკეთებენ მოლაპარაკებებს აი ამ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის დანერგვის შესახებ მათ ქვეყნებში. ეს ყველაფერი არის ძალიან მოკლე დროის ამბავი. მეგობრებო, უბრალოდ დროს უნდა მივცეთ დრო, რომ SkyWay-ის ტექნოლოგია ნამდვილად, მართლაც დაინერგოს, აიდგას ფეხი და ყველა ქვეყანაში, ყველა ქვეყნის ხელმძღვანელამდე, ყველა ქვეყნის ადამიანამდე მივიდეს თავისი მთელი თავისი ბრწყინვალებით, მთელი თავისი მნიშვნელობით, მთელი თავისი მაჩვენებლებით, მთელი თავისი იმ ბრწყინვალებით, რასაც SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია ქვია და რაც გადაარჩენს დედამიწას, რაც გადაარჩენს ადამიანს, რაც მოუტანს მას კეთილდღეობას, გარდა იმისა, რომ ის იქნება ადამიანებისთვის კარგი და ჯანსაღი გარემოს შექმნელი, ის მოიტანს ადამიანებისთვის, აი მათი ინვესტორებისთვის, მისი ინვესტორებისთვის მოიტანს დიდ ფინანსურ შემოსავლებს და ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია იქნება 21 საუკუნის მთავარი ტრანსპორტი. მეგობრებო, რა თქმა უნდა, მხოლოდ სატრანსპორტო, მხოლოდ ეს არ იქნება SkyWay-ის ტრანსპორტი, არ იქნება სხვა სატრანსპორტო საშუალებებიც იქნებიან და სხვა ტრანსპორტითაც ისარგებლებს ადამიანები, მაგრამ აქ ლაპარაკია იმაზე, რომ ეს იქნება მთავარი ტრანსპორტი. და ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია ათეული წლების განმავლობაში ერთგულად მოემსახურება ადამიანს და ეს კაცობრიობას ორმაგად მოემსახურება. ერთი, რომ ის გადაადგილებს მგზავრებს, გადატვირთავს, ტვირთებს და იქნება ბიზნესების ხელშემწყობი და მეორე ის, რომ ეს იქნება ტრანსპორტი, რომელიც ეკოლოგიურად გაასუფთავებს დედამიწას, მის ატმოსფეროს, მის ჰაერს, წყალს, მიწას და ადამიანი იცხოვრებს უსაფრთხო გარემოში. უსაფრთხო გარემოში როგორც მგზავრობის კუთხით, ისევე თავისი ცხოვრების ჯანსაღი, ცხოვრების დანერგვის გზით. ეს განასხვავებს დღევანდელ ყველა ტრანსპორტს, SkyWay-ის ტრანსპორტს, განაფესორებს SkyWay-ის ტრანსპორტი. ამით არის ყველაზე მეტად გამორჩეული, ამით არის ყველაზე მეტად წინ დგას სხვა ტრანსპორტთან შედარებით და უბრალოდ ამიტომ არის უალტერნატივო. SkyWay-ის ტრანსპორტს ალტერნატივა არ აქვს მსოფლიოში. დღეს არც ერთი ტრანსპორტი მისთვის ალტერნატივას არ წარმოადგენს. და კარგა ხანს, 10-ი 10-ული წლები გაგრძელდება ასე, რომ SkyWay-ის ტრანსპორტო ტექნოლოგიას არ ეყოლება ალტერნატივა. და ეს ჩვენ გვიხარია და ჩვენ უნდა გვახარებდეს ყველას, იმიტომ რომ ეს ტრანსპორტი იქნება წარმატებული მთელი დედამიწის მოსახლეობისთვის, უალტერნატივო, წარმატებული და მას გამოიყენებს ყველა დიდი განვითარებული ქვეყანა და არა მარტო დიდი და განვითარებული ქვეყანა. ჩვენც საქართველოს გამოიყენებს ამ ტრანსპორტს, მიდის მუშაობა ამ მიმართულებით. ძალიან დიდი ხანია უკვე საქართველოში შექმნილი SkyWay-ის განვითარების გუნდი, მისი კურატორის და მისი ხელმძღვანელის მეთაურობით, აი ზუსტად იმ სამუშაოებს ატარებენ დღეს მდგომარეობით და წინა პერიოდში ატარებდნენ ზუსტად იმ სამუშაოებს, რომ აი საქართველოც მალე იყოს ჩართული SkyWay-ის აი ასეთ გლობალურ ტრანსპორტის მშენებლობაში, რომ SkyWay-ის ტრანსპორტმაც გაიაროს
აქ საქართველოსიც. იმიტომ რომ საქართველოს აქვს მრავალნაირი რელიეფი, ფედი, მიუვალი ადგილები და არის საშუალებები, რომ რამდენიმე სერიოზული პროექტი აშენდეს. აქ უბრალოდ საჭიროა დახმარება იმ კუთხით SkyWay-ის ტექნოლოგიის მიმართულებით, რომ ინვესტორებმა გამოიჩინონ ის ყველაზე მთავარი, რაც საჭიროა, ფინანსურად უზრუნველყონ ეს პროექტი ინვესტირებით, თვითონაც გაიმაგრონ ფინანსური მდგომარეობა SkyWay-ის ტექნოლოგიასაც, აუწყონ ფეხი და მის განვითარებაშიც მიიღონ მონაწილეობა და მალე, რაც შეიძლება მალე იყოს დამთავრებული ეს მე-14 ეტაპი და მალე გადავიდეთ მე-15 ეტაპზე და სურვილი მაქვს, ალბათ ყველა სურვილიც ეს არის, როდესაც რაიმე შეხვედრები ტარდება ხოლმე, ყოველთვის ისმის ეს კითხვა, როდის დამთავრდება მე-15 ეტაპი, როდის გადავა SkyWay-ის ტექნოლოგია, როდის გავა ბაზარზე. მეგობრებო, ეს ყველაფერი არის ჩვენზე დამოკიდებული, ინვესტორებზე, SkyWay-ის ტექნოლოგიის განვითარებაზე. ჩვენ როგორც შევუწყობთ ხელს მთელი დედამიწის კაცობრიობა, როგორც შევუწყობთ ხელს აი ამ ტრანსპორტის განვითარებას, ისეთივე უგებას მიიღებს თითოეული ჩვენთაგან იმისგან, ფინანსურადაც და კეთილშობილი საქმიდანაც. მე არ მინდა კიდევ ამ საკითხზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ ეს ისედაც ნათელია, ამას ზედმეტი კომენტარები და ზედმეტი ახსნა განმარტებები არ ჭირდება. დღეს არის სიტუაცია, როდესაც SkyWay-ის ტრანსპორტი ემზადება ბაზარზე გასასვლელად და ჯერ კიდევ არის შესაძლებლობა, რომ ადამიანმა აქ ნახოს თავისი ადგილი, რომ გააკეთოს ინვესტირება. ჯერ არის კიდევ მონგებიანი პაკეტები ისეთი, რომლებსაც დააკმაყოფილებს ნებისმიერი შესაძლებლობის, ნებისმიერი გემოვნების ადამიანს და შესაძლებლობა ექნებათ, რომ მათ გააკეთონ აქ ინვესტირება, აკუმულირება მოახდინონ თავიანთი თავისუფალი თანხების, დაეხმარნონ საკუთარ თავს და მიიღონ მონაწილეობა ასეთი გლობალური პროექტის აშენებაში, განვითარებაში და დანერგვაში. მე აქ დეტალურად არ განვიხილავ პაკეტებს, რამდენ დისკონტიანი პაკეტია, რამდენი ათასი დოლარიანი და დაუშვათ რამდენი აქცია შედის მასში, იმიტომ რომ თქვენ ვინც, თქვენი მომწევები ყავთ ალბათ და მათთან შეგიძლიათ ეს საკითხები გადაამოწოთ, მაგრამ ერთი შემიძლია მითხრათ, შემიძლია გითხრათ, რომ კომპანია მიდის ბაზრისკენ ყოველთვიურად, ყოველ რაღაც განსაზღვრულ დროში ხდება პაკეტების განცვლება. რას ნიშნავს ეს? როდესაც კომპანია გავა ბაზარზე, მას მისი ერთი აქცია უნდა ღირდეს მინიმალური, ანუ ნომინალური ფასი უნდა ღირდეს $1. დღეს მდგომარეობით მაგალითად $1000-იან პაკეტს იყიდი და $1000-იან პაკეტში არის 31000 აქცია, ხო? ეს რას ნიშნავს? $1-ში მოგდეს 31 აქცია. აი, როდესაც ტექნოლოგია მიდის იმ გზით, რომ ერთი აქცია უნდა გახდეს $1-ის ფასი, ეს ნიშნავს, რომ პერიოდულად უნდა დაძლებს ეს აქციები. ამიტომ სანამ შესაძლებელია, რომ ეს აქციები კიდევ უფრო დაბალ ფასად ვიყიდოთ, ვიდრე ხვალზე და 2-5 თვის შემდეგ გააკეთოთ ეს ინვესტიციები, გავაკეთოთ რეგისტრაცია SkyWay-ში თქვენს მომწევებთან ერთად, განიხილოთ ეს პაკეტები, შეარჩიეთ თქვენთვის მნიშვნელოვანი და თქვენთვის სასურველი. და გავიწყდებათ, რომ დღეს ყველაზე მცირე პაკეტიც რომ შეიძინოთ, მაინც დიდი მოგების მქონენი იქნებით, როდესაც კომპანია იქნება ბაზარზე, იმიტომ რომ დღეს $1-ში ათობით აქციას ველოდოთ, ხო? და ზოგიერთ მაღალ პაკეტში კიდევ უფრო მეტი, ათეულობით და ასეულობით აქციას ველოდოთ. და წარმოიდგინეთ, რომ ეს თქვენი თითო დოლარი
თითო დოლარში ნაკეთი 31 აქცია თუ 50 აქცია თუ 80 აქცია შემდეგ სწორი აქცია გახდება 1 დოლარი და მიიღებ 30-ჯერ 40-ჯერ 80-ჯერ და კიდე 80-ჯერ მოგებას და განა მარტო ეს მოგება უნდა კონტენტ ნებისმიერი საშუალებით გამოიყენოთ თქვენ თქვენს აქციებს ბაზარზე გასვლის პერიოდში შეგძლიათ თქვენი აქციები იყიდოთ, ანუ დაუმატოთ კიდე სხვაც იყიდოთ, გაყიდოთ, გააჩქოთ მემკვიდრეობით გადასცეთ, მიიღოთ მასგან მათგან დივიდენდები ყოველწლიურად. ან თქვენი აქციებით მიიღოთ მონაწილეობა კერძო პროექტებში. ფულის მაგივრად ჩადოთ ეს აქციები და რა თქმა უნდა კერძო პროექტები უფრო მალე შენდება და ძალიან მალეც მიიღოთ უკუგება და შემოსავალი. მრავალხელი გამოყენება აქვს ამ აქციებს და ამიტომ ადამიანებმა ვინც ერთხელ უკვე გააკეთეთ აქციები, სანამ არის დრო შესაძლებელი შეგიძლიათ თუ სურვილი გექნებათ კიდევ მრავალჯერადაც გააკეთოს ეს აქციები, თუ კი არის ამის ფინანსური საშუალება და თუ კი არის ამის სურვილი. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა თქვენს ფინანსურ წარმატებაზე აისახება ხვალ და ისე არ მოხდება, რომ თქვენი ჩადებული თანხა დაუშვათ ახლა იფიქროთ, რომ კი აი ჩავდეთ ახლა დღეს თანხა, მაგრამ ამითი მე რა უნდა მომერგოს ამითი, ხო? ძალიან ბევრი რამე, ძალიან მნიშვნელოვანი შემოსავალი, ძალიან მნიშვნელოვანი დივიდენდები, ძალიან მნიშვნელოვანი უკუგება შეიძლება მიიღოთ თითოეული აქციით და მეგობრებო, დღეს ვყიდულობთ 1000-ობით ძალ აქციას. და როდესაც ბაზარზე იქნება ეს კომპანია, მაშინ 1000-ობით კი არა, უკვე ძალობით მოხდება ამ აქციების გაყიდვა. გააქვთ ზედმეტი აქცია, რომელიც შეგიძლია გაყიდოთ. გაყიდეთ ბატონო. და როდესაც ის ერთი აქცია 1 დოლარი კი არა, 100, 200 და 500 დოლარი ეგრევე, მაშინ გაყიდეთ და მოიხმარეთ ეს თანხა. ასეთი ეკონომიკური გათვლების საშუალებით ზუსტად ინვესტორები აკეთებენ ასეთ ეკონომიკურ გათვლებს, რომ დღეს შედარებით, როდესაც კომპანია არ არის ბაზარზე, ფაქტიურად ცენტების სახით, ცენტებში იყიდება აქციები, რომელიც შემდეგ უნდა გახდეს მრავალ დოლარიანი თითოეული აქცია. და ესაა სწორედ ინვესტორის აზროვნება, რომ დღეს აკუმულირება გააკეთოს თავისი თუნდაც მცირე თანხის, რომ მიიღოს შემდეგ დიდი შემოსავალი და მიიღოს დიდი მოგება, მიიღოს ფინანსურად სიძლიერე და ოჯახს შეუქმნას კეთილდღეობა, რასაც დღეს მაინც და მაინც ახლა არ გვაქვს იმის საშუალება ბევრ ადამიანს, რომ ოჯახი იყოს ყველანაირად უზრუნველყოფილი, ოჯახის წევრებს ჰქონდეს კარგი პერსპექტივები, თუნდაც სწავლის, თუნდაც განვითარების, თუნდაც განათლების მხრივ და თუნდაც ცხოვრების პირობების მხრივ. და როდესაც იქნება SkyWay-ის ტექნოლოგია ბაზარზე, ეს ყველაფერი შეიცვლება ჩვენთვის ინვესტორებისთვის, ეს ყველაფერი ხელმისაწვდომი გახდება, ეს ყველაფერი იქნება ძალიან ადვილად დასაძლევი და ადვილად მისაღწევი. მეგობრებო, მე დღეს ახალ გავაგრძელებ 1 საათი შესრულდა ზუსტად, რაც ვლაპარაკობთ აი ამ საკითხებზე. მინდა დაგემშვიდობოთ დღეს, მადლობა მოგიხადოთ, რომ იყავით დღეს ჩემთან ერთად. თქვენთან დღეს საუბრობდი მე, ქეთევან ნასყიდაშვილი, რომელიც გაგახანი აღარ შეხვედრივარ და დღეს ძალიან მიხარია, რომ ისე თქვენთან ერთად ვარ, ისე ერთად ვარ, ისე ამ საკითხებზე ვსწავლობ, ამ საკითხებზე ვლაპარაკობ. დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ, კიდევ ერთხელ გილოცავთ ქრისტეს აღდგომას და ეს სიტუაცია და ეს ქრისტიანული უდიდესი დღესასწაული იყოს ჩვენთვის ყველაფერი კარგი დასაწყისი, როგორც პირადად ჩვენს ცხოვრებაში, ისევე SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების კონტექსტში. კარგად იყავით, დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე.